ვიდეობის გადაღებაში გვეხმარება ესეითუ ჯორჯია ეფიდოგი და ფორდილერი. ფორდილერს აქ ძალიან მაგარი წიანდადება ჩვენი მაყურებლებისთვის, ქვემოთ ფორდილერი და ტელეფონი. თუ მანქანის ჩამოყვანა გადაწყვიტეთ, დარეკავთ მაგრომერზე და ეტყვით იარაღის განხილვას, სიტყვას. და თუ იქ ჩამოაყვანეთ, $100 ჩამოყვანაზე დააკლდება. თავი ჩვენი ხათი თუ როგორც ეგრია რა. მოკლედ ჩვენი ძმაკაცები თქვენ თუ გახდებდა ფორდილერის $100 ჩამოყვანას დააკლდება. ტელეფონი იქნება ვიდეოს ქვეშ. გამარჯობათ, მე გორო ვარ ხის გამწევო კარგო ხალხო. დავაჩო. ჰეპი დოგის. ბატონი დავითი ზის კარავში. კაჩო. მე ხლა. ჰეპი დოგის საჭმელს გაჭმევთ, მაიცა, მაიც, მაიც. აჰა. შენა, აჰა შენ. მოკლედ ეხლა მე აღარ მივიღე მონაწილეობას და სიტყვას ვაძლევი ბატონ დავითს. მეორეთ მოგესალმებით. აი ესეთი ჩანთა მქონდა, ახალი ჩანთა არის, მაგრამ მაღაზია ვალჰალამ გამიკეთა. არ გამიკეთა რა, მაჩუქა ახალი ჩანთა, ტაქტიკური შავი ჩანთა, ძალიან ლამაზი და უფრო ამასთან შედარებით უფრო დიდია. სადაც და სადაც. მოკლედ გავიწყოთ, განხილვა ჯერ ამ ჩანთის არის, რავი, ტყავის პატარა უკანაჯიბე, წინაჯიბე. ხო, ესეთი ჯიბე, კიდე ჯიბე და რა ვიცი. და ახლა რა ვიცი, ამის გახლი. მოკლედ ამ ჩანთას აქვს ესე გადასაკიდებელი, ეს ამასაც ეგრე აქვს. ან რა, როგორ გინდა იმარჯვება იყინეთ. აქვს კიდევ აი დიდი ჩანთა, დიდი ჯიბე. ხელი მეტევა. ხო, ეს იყოს გახლი. აქ, რავი, შეგიძლია საქართველოს დროშა დააკრა, ან რა ვიცი, რაც გინდა დააკარით. ეს დიდი ჯიბე. ეს აქვს ერთი დიდი ჯიბე. ამაში კიდე აქვს ერთი ჯიბე და კიდე ჯიბე. ანუ სამი ჯიბეა ერთი ჯიბეში. ავიც, კარგი ჩანთაა, დიდია. მადლობა ვალჰალას ამ ჩანთისთვის. აქედან გადმოალაგებ ახლა მე რაღაცებს და გადავაწყობ ამაში. აი კამერა. მოკლედ ამას აქ ერთი ჯიბე, ამაში მიდევს რავი, სათევზაო რაღაცები, სათევზაოდ გამოდგება ტყვიის გილზა $22. კაია. ესენი ვიდევს, მაგრამ ერთი გახსნილია მეცად. ხო, ესენი ვიდევს. საბედიჩინო რაღაცი. მოკლედ აქ კიდე ტყუები და ხორდები მიყრია. კაი, ეს ერთი ჯიბე, ეს მეორე ჯიბე. დანა. ეს მაგარი რაღაცა. სასტვენი. ფარანი. ტემპერატურის საზომი, კომპასი. გამადიდებელი შუშა და სარკი. ხო, სარკი. მომას ახლა უცებ გავუკეთე. და შევინახავ ჩემს ჩანთს. ან ჯერ ყველაფერს გადმოვალაგებ. გავაგრძელოთ. ა, ხო. სანთებელა. ეს გაზი არ მაქვს, არა? აა. ხელთათმანები. დავიცი, მაინც შეშებს ვიდეოდან ჭირდება. თოკი, თოკები. და სასტვენი. ანჩენი აქ არაფერი არ მიდევს. ახლა
ერთი ყველაზე დიდი ჯიბე ამ ჩანთის. აი ესე ბევრი შაქარი, ჩაი, რავი, კევი, ნამსხვარი და რაღაცები მიდევს ამაში. ეს რაღაც ის, აა რა ქვია იმის ის არის. მიწის თხილის ის არის, караკი. გასახსნელი, წყალში გასახსნელი წვენი. რაღაც ის სიროფია. ტენტი. რავი, გაშლი დაიძინებ ან რამეზე გადააკრავ. ჭიქა, გასაშლელი. აი. გასაშლელი ჭიქა. გაი, ისე იყოს. გასაშლელი ჭიქა. სალფეტკი, ხელსაყრელი. ჩაი. არ ვიცი. ეს რუსული არ ვიცი, მგონი ჩაია. თაფლი. მარილი. თოკი. ბილისაც ჩქლი. ელემენტი. კავა. არ შევა, მაგრამ აიც მიდია, არ იცი, არ ვიცი. სალფეტკი. სალფეტკი. აჩა. ლიმონათი. შაქარი. ხელსაყრელი. ვიები. ცხარე ჩილი თუ რავი, соуსი. ისე გიზა 22-ლი. იმედი მიდევს. ხო, კიდე გიზა. ხო, კიდე ამაში აქ ერთი ჯიბე. ბინტი. ასან დავიგები. ცაკი რაღაცა ჩამოვარდა მე მგონი. მარილი. კიდე შეტავიგები. ბინტი. ესე ჩამოვიგე. ხელსახოცი. პინცეტი. ხო, ალკოჰოლურისა, სან ხელსაყრელი. ქაღალდი. ხელსაყრელი. ხელსაყრელი. და ისევ ალკოჰოლურისა, სალფეტკი, კბილის პასტა. ხო, ესეც ქაღალდი, ეს ხელსაყრელი. ბინტი. და მეტი არაფერი არ მიდევს. კარგა ბლოკა რაღაცები მიდევს, მოკლედ. ელა გადავალაგებ ამაში. გადავალაგოთ. მე რა ქვია, ჯიბის ჯიბეში ჩავდებ სამედიცინო რაღაცებს. ისე სალფეტკებს, ბილის პასტას, პინტებს, რავი, პინცეტს. რაც სამედიცინოებში მედო, ჯერ სამედიცინო შევალაგებ ჯობია, მაინც აიცი რა ხდება. მარილი რა თმინდა ამაში, მაგრამ არ ვიცი. სანტრიკი და ამ ჯიბეს, ანუ ერთ ჯიბეს აქვს შესაკრავი და ერთს არ აქვს. რა თორისთვის არაფერი არ ვიცი. აქედან კიდე რაღაც შემოლაგება და მოვიწყდა. ტყუები.
არი კიდე მიდის, არა, არ მიდის. ხო, დაიჩინე რა. სამედიცინო რაღაცა ჩავდე. ა, ხო, ჩავდე ყველაფერი. სამედიცინოები ჩავდა. ეგლა მთავარ ჯიბეში ჩავდოთ აი ეს ყველაფერი. პირველი ჩავდოთ ერთ წამს პისტოლეტი. შაქარი. სახელწოდი ჩაი. ჭიქა, მაგრამ ჭიქის თავი დავკარდი, ა თუ რა ვიცი, საწავიდა, არ ვიცი. ა, აგები პოე. ესე ჩავდოთ. ტყუები, ტყუების ადგილას ავდოთ. ესა ელემენტი. ესა. ესეთი. ესე ყველაფერი ერთად ჩავდენოთ, ჩავალაგოთ. ტენტი. სიროფი. ella pets male chavdet ro tavi al mrakvelat ala oidi da aki chavdet da tqueps chavdeb tsina jibesh amashi agarts dam chatqueebi mara ara usho maincidos ori tqueb darcha tqueetiani tqueebi shoulebrevi tqueebi eset შოლებრები. ბატონო დავით, აბარაკენი. ჩაიწერე ვიდეო? აი. მორჩი ჩალაგებს. და ეს, რა ვიცი. ვალჰალას იმას რა ქვია. მაღაზიას დიდი მადლობა. მაღაზიას დიდი მადლობა და ეს არის ბატონო დავით, აბა გადაიქით. აი, დედა. მაგარი მოსახერხებ ხელი გაუყარი. აი ესე რა. წელი რა თქო არის. კომპლირებული რა თქო არის. წეში დავკარგავდი ის ფერი. ან ეს თუ დადიხარ და მტერს არ ემალებით. ჯობია რომ ისეთი ფერის ჩანთა გქონდეთ, რომ იქ არ დაგჭით. ჰმ. კაი, გაუშვი. ეს. შო. ერთი თოფიკა გაკლია და ამიტი გამოგეშვით მეგობრებო შეიძლება. ბატონმა დავიწეს დებიუტი იყო მარტო ჩაატარა. თავისი ავლადიდება თვითონ თხოვა მინდაო რომ ესო მაჩუკესო გადავალო ყველა ფერიო და ნახოთ როგორ გამოვა. გამოხმაურები მოწერეთ. ვეცდები რომ ბატონი დავით მარტო ჩავაწერენ ხოლმე უკვე ნელა-ნელა, იმიტომ რომ მე მოხვდი. ეგრე არის ბატონ დავით. დავით. კარგად ზანდებოდეთ შემდეგ ვიდეოში.